ეს არის ყველაზე ხალხმრავალი ადგილი და დღევანდელი დღე პირველი დეკემბერი ყოველწლიურად აღინიშნება როგორც ჩიცის მსოფლიო დღე, რომელიც ეძღვნება საზოგადოების ინფორმირებულობის ამაღლებას აი ინფექცია ჩიცის მიმართ. აქედან გამომდინარე, ჩვენ გვინდა რომ ეს ერთ-ერთი აქცია მოვაწყოთ ყველაზე ხალხმრავალ ადგილას, დავარიგოთ ჩვენი საინფორმაციო ბუკლეტები და გარდა ამისა, პირველი დეკემბერი ეძღვნება აი ინფიცირებულთა მიმართ სოლიდარობის და მხარდაჭერის გამოხატვას. 2012 წლის სლოგანი და ძირითადი გზავნილი არის დავიყვანოთ ნულამდე. ეს არის ნული აი ინფიცირება, ნული ლეტალობა და ნული დისკრიმინაცია და აი ამ დღესთან დაკავშირებით საქართველოსში აი ინფექცია შიძე მომუშავე მრავალი ორგანიზაცია და მათ შორის დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი აწყობს ერთიან ეროვნულ კამპანიას, რომლის ფარგლებშიც გათვალისწინებულია სხვადასხვა ღონისძიებები, მათ შორის არის კონფერენცია, სტუდენტებისთვის ლექციების ჩატარება, ვიდეორგოლების პრეზენტაცია, აი ამ საინფორმაციო მასალების დარიგება და საბოლოოდ ეს საღამოს 8 საათზე თავისუფლების მოედანზე დასკვნითი ღონისძიებით დასრულდება, სადაც ანთებული სანთლებით გამოიხატება აი ინფიცირებულთა სოლიდარობის სიმბოლო წითელი ლენტი. ყველა სურვილს შეუძლია მონაწილეობის მიღება, ასე რომ შემოგვერთით და ერთად გამოვხატოთ სოლიდარობა.